Samqaro, ეს ყველაფერია. Რასაც ხედავთ, რასაც შევიგრძნობთ და საერთოდ რაც არსებობს. Მიმოიხედეთ ირგვლივ. ეს ჩვენი სამყაროა, ჩვენი სახლი. Დაახლოებით 14 მილიარდი წლის წინ, აფეთქების მომენტში იგი სულ ციცქნა იყო. Შემდეგ კი ფართოდებოდა აჩქარებით, როგორც დღეს. Ძალიან გაგიმართლათ, რომ ახლა ჩვენთან ერთად ხართ, რადგან მალე ჩვენ გავემგზავრებით უკიდეგანოს სივრცეში. Დროთა განმავლობაში აღმოაჩენთ გასაოცარ სივრცხეულებს, ამოხსნით ანომალიებს, ჩავიხედავთ მიკროსამყაროში, შევისწავლით გრანდიოზულ თეორიებს, შეიძლება გზად უცხო ცივილიზაციაც კი შემოგხვდეს. ახლა კი დედამიწა ბუნებრივად წარმოქმნილი კოსმოსური ხომალდია, რომელიც უკვე მილიონობით წელია, რაც ცოცხალ ორგანიზმებს გამოგზავრებს არამეგობრულ კოსმოსში. Ალბათ გახსოვთ 1980 წელს ვოიაჯერ 1-ის მიერ გადაღებული მზის სისტემის ფოტო, სადაც დედამიწა მკრთალ ლურჯ წერტილად გვევლინება. Საინტერესო ისაა, რომ ეს სურათი გამოგზავნილია არც მეტი არც ნაკლები 6 მილიარდი კილომეტრიდან. ეს წერტილი კი იმდენად პატარაა, რომ მისი ზომა პიქსელზე თითქმის 10-ჯერ ნაკლებია. Magram ეს მანძილი სამყაროს მასშტაბებთან შედარებით ფაქტიურად არაფერია. Დედამიწა ერთი პატარა, ძალიან პატარა მტვრის ნაწილაკია, რომელზეც კიდევ უფრო მცირე ზომის არსებები ბინადრობენ. Ახლა კი ჯობია საკუთარი თვალით გადავხედოთ რეალურ სამყაროს, რეალურ მასშტაბებში, არა ხმელეთიდან, არამედ თვით გენიალური, დაუნდობელი და ულამაზესი კოსმოსიდან. მომყევით. Რა თქმა უნდა, კოსმოსში ვერ გავფრინდებით ამ მომენტში, მაგრამ კარგია, რომ წარმოსახვითი ხომალდის გამოყენება შეგვიძლია. გაიცანით ჩემი განსაკუთრებული მეგობარი, ამბრი. Მას შეუძლია გამოგზავროს სივრცისა და დროის ნებისმიერ წერტილში, გადალახოს ყველანაირი დაბრკოლება და დაარღვიოს ნებისმიერი ფიზიკის კანონი. Მას ასე წინ გრანდიოზული მოგზაურობა გვევლის. მომყევით. Დედამიწა, ჩვენი სახლი. Უკვე 4.5 მილიარდი წელი გავიდა, რაც ეს პლანეტა არსებობს. Ამ ხნის განმავლობაში მან არაერთი კოსმოსური დარტყმა მიიღო. Მაგალითად, ასტეროიდი, რომელმაც დინოზავრების ეპოქას წერტილი დაუსვა. Სულ რაღაც 10-15 კილომეტრი დიამეტრის მქონე სხეულმა, რომელიც ტყვიაზე 20-ჯერ უფრო სწრაფად მოძრაობდა, განადგურა თითქმის ყველა სიცოცხლის ფორმა მთელს პლანეტაზე. Მაგრამ ევოლუციამ კიდევ ერთხელ აღედგინა ძალები და მეხუთე მასიური გადაშენებიდან 65 მილიონი წლის შემდეგ სამყაროს მოავლინა ინტელექტუალი ცოცხალი არსება, ადამიანი, რომელმაც საკმაოდ დიდი ზეგავლენა მოახდინა დედამიწის ბიოსფეროს შექმნაში. Ადამიანი მუდმივად ცდილობდა და ცდილობს კიდეც, რომ შეისწავლოს მისი საცხოვრებელი გარემო, აუხსნელი მოვლენები და ფაქტორები. Სულ რაღაც 400 წლის წინ შეიქმნა პირველი ტელესკოპი. 80 წლის წინ პირველი რაკეტა გავიდა კოსმოსში. 50 წლის წინ კი ადამიანი პირველად შეეხო მთვარის ზედაპირს. Თითოეული სამეცნიერო მიღწევით კაცობრიობას გზა იხსნებოდა კოსმოსის ათვისებისკენ და რაღაც უფრო დიდის, გრანდიოზული შექმნისკენ. დღეს კი ჩვენ თითქმის უკვე მზად ვართ, რომ გადავდგათ კიდევ ერთი უდიდესი ნაბიჯი კაცობრიობის ისტორიაში, ანუ მოვახდინოთ სხვა პლანეტის კოლონიზაცია. ეს ჩვენი მომავალი სახლია, მარსი.
Წითელი პლანეტა, რომელსაც სახელი რომაული მითოლოგიიდან ომის ღმერთის საპატივსაცემოდ დაერქვა. Марси დედამიწაზე დაახლოებით ორჯერ პატარაა და მისი გრავიტაცია დედამიწის თითქმის 1/3-ია. Ატმოსფერო ძირითადად ნახშირორჟანგითაა გაჟღენთილი. Და მაინც, რატომ მარსი? Марსზე ცხოვრება ყველაზე ხელსაყრელია სხვა პლანეტებთან შედარებით. Პლანეტაზე ერთი დღე 24 საათი და 37 წუთი გრძელდება. Ხოლო მზის გარშემო იგი სრულ ბრუნს 687 დღეს ანდომებს. Საშუალო ტემპერატურა მარსზე -63 გრადუსია ცელსიუსით. ზაფხულში შედარებით მილა. Ამ დროს პლანეტის გარკვეული უბნები 30 გრადუსად კი აღწევს, მაგრამ ყველაზე ცივი ადგილი -140 გრადუსამდეა გაყინული. Ზედაპირს მხოლოდ ერთგვაროვანი შეხედულება აქვს. წითელი ფერი. ეს გამოწვეულია ნიადაგში რკინის ოქსიდის სიჭარბით. Პლანეტის ზომებიდან გამომდინარე სამწუხაროდ ატმოსფერო და მაგნიტური ველი დიდ გასაჭირში არიან. მზის დაუნდობელი ქარებისა და მარსის სუსტი გრავიტაციის წყალობით ატმოსფერო ნენელა კოსმოსში იფანტება. Ხოლო მაგნიტური ველის სისუსტის გამო რადიაციის დონე თითქმის 3-ჯერ მეტია საერთაშორისო კოსმოსურ სადგურისაზე. ეს კანიონი თითქმის 9 პლანეტაზეა გადაჭიმული. Მეცნიერთა აზრით, ოდესღაც წითელ პლანეტაზე თხევადი წყალი სწორედ ამ კალაპოტში მიედინებოდა. Სამწუხაროდ ამ სანახაობის ნახვა აღარ შეგვიძლია. ეს კი მზის სისტემაში ყველაზე მაღალი მთაა, ოლიმპოს მთა, ჩამქრალი ვულკანი. Ალბათ ხსმენიათ SpaceX-ზე. Მისი დამფუძნებელი ილონ მასკი რამდენიმე წელიწადში მარსს ესტუმრება თავისი მე ხომალდით, რომელსაც Starship-ი უწოდა. Მალე სამეცნიერო ფანტასტიკა რეალობად იქცევა და მარსის კოლონიზაციაც და ტერაფორმირებაც დაიწყება. პლანეტაზე ავაშენებთ საცხოვრებელ ადგილებს, დროთა განმავლობაში კოლონიაც გაიზრდება და კაცობრიობის გადაშენების საფრთხეც შემცირდება. Სწორედ ამიტომ გვჭირდება ასეთი აქტიურობა და ახალი ადგილების ათვისება. Კოსმოსი მეგობრული არასოდეს ყოფილა. Ასტეროიდები, მომოკიდნებელი კოსმოსური სხივები, თუნდაც ადამიანური დაავადებები. ეს ყველაფერი სიცოცხლის წინააღმდეგია. ჩვენ კი მათგან დაცვა გვჭირდება. ეს უბანი მარსსა და იუპიტერ შორის მდებარეობს. ამ ადგილას ხვდება რამდენიმე ჯუჯა პლანეტა, რომელთა დიამეტრი 600-დან 950 კილომეტრამდეა. ეს იუპიტერია, მზის სისტემაში ყველაზე დიდი პლანეტა. მოდით მიუახლოვდეთ. Როგორც უკვე იცით, ეს დიდი წითელი ლაქაა. იგი უზარმაზარი ქარიშხალია, რომელიც დაახლოებით 3 დედამიწის ტოლია. იუპიტერი გაზის ერთ-ერთი გიგანტია, რომელშიც დედამიწა დაახლოებით 1300 ჯერ მოთავსდება. მისი ეკვატორული დიამეტრი კი 142900 კილომეტრია.
1995 წლის 7 დეკემბერს გიგანტის ორბიტაზე გავიდა NASA-ს ხელოვნური ზონდი სახელად Galileo, რომლის მიზანი იუპიტერისა და მისი მთვარეების შესწავლა იყო. 7 წლის შემდეგ მისიის დასასრულს იგი გაემართა იუპიტერის ატმოსფეროსკენ 48 კილომეტრი წამში სიჩქარით. Sanam zondi signali dai kargeboda 47 წუთის განმავლობაში იგი გამოგცენდა ინფორმაციას. Საბოლოოდ კი გაირკვა რომ Galileo 150 კილომეტრის სიმაღლეზე განადგურდა. 23 ატმოსფერული წნევა და 153 გრადუსი ტემპერატურა. Რა თქმა უნდა, მისთვის მომაკვდინებელი ფაქტორები იყო. Იუპიტერს არაერთმა ზონდმა ჩაუფრინა. Და მაინც რა ვიცით გაზის გიგანტზე? Atmosferos neva dedamicis aze daakhloebit 30-100 milionjer upro didia. Tsnevosan ertat temperaturat sagrznoblad matulobs, magram gravitatsias jognis mas da amitom tsqalbadi airadidan tkhvad mdgomareobashi gadadis. Atmosferoshi dzirtadat tsqalbadi da heliomia. Planetis persky ganapirobebs fosforis, gogirdisa da nakhshirbadis arseboba. Jupiteri chvens mzeze daakhloebit 1000 jer patara. Gravitatsia ki 2.5-jel zlieria dedamicis aze. Zi sistemis siamare. Saturni rigit mexe da sididit meore planeta. Misir golebi milionobit asteroidisa da qinulis grovisgan shedgeba. Am planetas 82 bunebrivi tanamgzavi khaws. Anu Jupiterze ukve 13. Urani rigit meșude planeta. Misinia da gizirta da tsklis amiakisa da metanis qinulebisgan shedgeba. Neptuni merve planeta. Am ci urscheuși gansakutrebuli isaa rom zi sistemashi qvelaze zlieri khari soret rom ak kris. Airadi tsqalbadi heliumi da metani saatshi 2100 km sichkares avitareben. Ეთილი იყოს თქვენი მობრძანება კოიპერის სარტყელში, ასტეროიდთა სამოთხეში. Ახლა მზიდან დაახლოებით 50 ასტრონომიული ერთეულით ვართ დაშორებული. Იმედი მაქვს, რომ ყოფილ პლანეტაზეც ქსმენიათ რამე. Დიახ, ეს პლუტონია. Zi sistemashi arsebuli juja planetebidan ert-erti. Misi orbita chota ganskhoebulia dedamitsisaze. Misi periphelyumi, anu umtsiresi manzili mzidan Plutonamde 4.4 miliardi kilometria. Kholo aphelyumi, anu ushoresi manzili daakhloebit 7.4 miliardi kilometri stolia. Atasras samus da chudmeti წლის 5 სექტემბერს NASA-მ გარეპლანეტების ჰელიოსფეროს და ვარსკვლავ შორის სივრცის შესავლის მიზნით გაუშვა 825 კილოგრამიანი ხელოვნური ზონდი სახელად Voyager 1. Წლების განმავლობაში იგი დაუღალავად შრომობდა და აგზავნიდა ინფორმაციას მზის სისტემის პლანეტების შესახებ. Მაგრამ ერთ დღესაც, კერძოდ კი 2012 წლის 25 აგვისტოს ამ ზონდმა დიდი რაოდენობის კოსმოსური სხივების ნაკადი დააფიქსირა.
anu ეს იმას ნიშნავდა, რომ Voyager 1 გახდა ადამიანის მიერ შექმნილი პირველი მოწყობილობა, რომელმაც დატოვა მზის სისტემა და გაიჭრა ვარსკვლავ ჩორის სივრცეში. Რა თქმა უნდა, NASA-ს არ უნდა და ასე ვთქვათ, ხელცარიერი რომ გაეშვათ სამუდამო მოგზაურობაში. Ამიტომ ზონზე დაამაგრეს ფირფიტა, რომელშიც ჩაწერილია 27 დასავლური მუსიკა, ათობით ბუნების ხმები, ბუნების სურათები და რაც მთავარია, მისალმება 55 ენაზე. ოქროს ფირფიტაზე იმდროინდელი შეერთებული შტატების პრეზიდენტის ჯიმი კარტერის მიმართვაც არ ჩაწერილი. ეს აპარატი შეიქმნა ამერიკის შეერთებულ შტატებში. Სახელმწიფოში 240 მილიონი მცხოვრებით, დედამიწის 4 მილიარდიდან. Კაცობრიობა კვლავ დიფერენცირებულია სხვადასხვა ეროვნებად და სახელმწიფოდ. Მაგრამ ქვეყნები გაერთიანების გზაზე დგარან. ჩვენ კოსმოსში ვუშვებთ ამ გზავნილს. Ის ალბათ გაუძლებს მილიარდობით წელს, როცა დედამიწა სრულიად შეცვლილი იქნება. Თუ რომელიმე ცივილიზაცია გადააწყდება Voyager-ს და შეძლებს გაიგოს ამ დისკის არსი, აი ეს არის ჩვენი გზავნილი. ეს არის საჩუქარი შორეული პატარა სამყაროდან. ჩვენი ხმები, ჩვენი მეცნიერება, ჩვენი გამოსახულებები, ჩვენი მუსიკა, ჩვენი აზრები და გრძნობები. ჩვენ ვცდილობთ მივაღწიოთ მომავალს. იმედი გვაქვს დადგება დღე, როცა გადაწყდება ყველა პრობლემა, რომლის წინაშეც დღეს ვდგავართ და ჩვენ საბოლოოდ შევუერთდებით გალაქტიკურ ცივილიზაციებს. Ეს ჩანაწერები განასახიერებენ ჩვენს იმედს, ჩვენს გამბედაობასა და კეთილნებას ამ სამყაროში, გიგანტურსა და შთამბეჭდავში. Მაგრამ თუ ცხო ცივილიზაცია აღმოაჩენს ამ ზონს, საინტერესოა როგორ გაშიფრავენ ჩვენს შეტყობინებას. მათ ხომ განსხვავებული ევოლუციური ისტორია ექნებათ, ანუ განსხვავებული კომუნიკაციის საშუალებები. Კარგი ისაა, რომ სამყაროში არსებობს უნივერსალური ენა, მეცნიერება. Მოდით განვიხილოთ ის იეროგლიფები, რომლებიც ფირფიტაზეა დატანილი. წყალბადი სამყაროში ყველაზე გავრცელებული ელემენტია. მასში არსებული ელექტრონი თავისი სპინის მიმართულებას მუდმივად იცვლის გარკვეული სიხშირით. Სწორედ წყალბადი არის პატარა ბუნებრივი საათი. Ახლა კი უცხო პლანეტელებთან საერთო დროის ერთეულიც გვაქვს. Პულსარები ნეიტრონული ვარსკვლავები არიან, რომლებიც რეგულარულად გამოსხორცნიან რადიოტალღების ნაკადებს. Მზე ამ დიაგრამის ცენტრშია. ეს ხაზები კი 14 უახლოეს პულსარს უერთდება, რომლებზეც მარტივი კოდებია დატანილი და თითოეულ პულსარს შესაბამის უნიკალურ სიხშირეს ანიჭებს. Როგორც უკვე მიხვდით, დროის ერთეულად წყალბადის ატომს იყენებს. Სწორედ ეს იეროგლიფები აღნიშნავს Voyager-ის მშობლიური პლანეტის მდებარეობას. Voyager-ის ოქროს ფირფიტის მუშაობისა და 1 მილიარდი წელია. Თუ ცხოპლანეტელი არქეოლოგიის ზონს აღმოაჩენს, მას ძალიან გაუმართლებს, რადგან ეცოდინება ჩვენი კულტურა, ენა, დამწელობა და მიზნები. არ უნდა დაგავიწყდეს ჩვენი ქართველების სიამაყეც ჩაკრულო. ქართული სიმღერა, რომელიც უკვე გასცდა მზის სისტემას. Voyager 1 კიდევ მილიარდობით წელი იფრენს ირმის ნახტომის გარშემო. აპარატი, რომელიც ჩვენი შესაძლებლობების ფარგლებს კიდევ უფრო აფართოებს. მოდით მზე შევხედოთ. ამ მანძილიდან ის ისევე მკრთალად ჩანს, როგორც სხვა ჩვენგან ათასობით სინათლის წლით დაშორებული ვარსკვლავები. Ალბათ დაგაინტერესებთ იმის ოდნა, თუ რა ხდება ვარსკვლავ ჩორის, ან სულაც გალაქტიკა ჩორის სივრცეში. Ამისთვის ჩვენმა წარმოსახვითმა ხომალდმა ამბრი უნდა ჩართოს კვანტური ძრავები და განავითაროს სინათლეზე უფრო მაღალი სიჩქარე. არ დაგავიწყდეთ, ამბრისთვის შეუძლებელი არაფერია. კირა? Космосური მშვიდობა კაი ჭამელებს.
მარშრუტი ჩატვირთულია. კარგია, მაშინ წინ ღრმა სივრცისკენ. გამრუდებული მოძრაობა დაიწყება 10 წამში. კვანტური გუშტი ჩატარდა. გრავიტაციული ფარები გააქტიურებულია. 2 1 როგორც უკვე მიხვდით, კირა სპეციალურად ამბრისთვის შექმნილი ხელოვნური ინტელექტია, კოსმოსური გზამკვლევი. ეს ჩვენი მშობლიური გალაქტიკა, ირმის ნახტომი, ან რძიანი გზა. Მისი დიამეტრი დაახლოებით 100-150,000 სინათლის წელია. ჩვენს გალაქტიკაში 100-დან 400 მილიარდამდე ვარსკვლავია და მინიმუმ ამავე რაოდენობის პლანეტა. ეს ყველაფერი კი გალაქტიკის ცენტრში არსებული ზემასიური შავი ხვრელის გარშემო ბრუნავს, რომლის სახელია მშვილდოსანი ალფა. მარჯვნივ თუ გავიხედებით, დავინახავთ ორ პატარა ვარსკვლავთ გროვას. ესენი სინამდვილეში ჯუჯა გალაქტიკები არიან, რომლებიც ზომების სიმცირის გამო ჩვეულ ფორმას, ანუ სპირალურ ფორმას ვერ იღებენ და შესაბამისად უსორმასორო სტრუქტურა გააჩნიათ. ამ ჯუჯა გალაქტიკების სახელებია მაგელანის პატარა და დიდი ღრუბლები. ისინი ირმის ნახტომის ცენტრიდან 160 და 200,000 სინათლის წლით არიან დაშორებულები და ყველაზე ახლოს მყოფი ჯუჯა გალაქტიკები არიან. ჩვენი უახლოესი ნორმალური გალაქტიკაც არ უნდა დაგავიწყდეს. ანდრომედა ირმის ნახტომიდან 2.5 მილიონი სინათლის წლის მანძილზეა. იგი ორჯერ დიდია ჩვენს გალაქტიკაზე, ხოლო ვარსკვლავების რაოდენობა 1 ტრილიონამდე კი აღწევს. და ის საერთოდაც არ არის სამყაროში ყველაზე დიდი გალაქტიკა. გაიცანით ზეგიგანტი, მონსტრი გალაქტიკა სახელად IC-1101. იგი დედამიწიდან 1 მილიარდი სინათლის წლის მანძილზე მდებარეობს და მისი დიამეტრი 6 მილიონი სინათლის წელია. ტყუილად არ არის ეს მონსტრი სამყაროში უდიდესი. 100 ტრილიონი მოგიზგიზე გაზის ბურთი და მინიმუმ ორჯერ მეტი რაოდენობის პლანეტა გალაქტიკას ნამდვილ ციურ სხეულთა სამოთხედ აქცევს. რა თქმა უნდა, აქ ყველაფერი ჯერ კიდევ არ მთავრდება. მოდით ცოტა მასშტაბები შევამციროთ. ესენი ვარსკვლავები არ გეკონოთ. თითეული მოკაშკაშე წერტილი უზარმაზარი გალაქტიკაა. თითქოს ერთი ჩვეულებრივი გროვა, ხომ? მაგრამ ასე არ არის. ეს არის ლანიაკეა, ათასობით გალაქტიკის ზეგროვა. ჩვენი გალაქტიკა სადღაც აქ მდებარეობს. რაც უფრო შორს მივდივართ, ზეგროვები ერთიანდებიან და ქმნიან ასეთ ჩახლართულ სისტემას, რომელსაც კოსმოსური აბლაბუდა ჰქვია. ეს კი დაკვირვებადი სამყაროა, რომლის დიამეტრი 93 მილიარდი სინათლის წელია. ყველაფერი, რაც არსებობს, მოთავსებულია ერთ დიდ ბუშტში. უსასრულო რაოდენობის ნაწილაკი, ასტეროიდები, შავი ხვრელები. კოსმოსური ნისლეულები, ტრილიონობით გალაქტიკა, 1000-ჯერ მეტი ვარსკვლავი, კიდევ 2-ჯერ მეტი პლანეტა. ამდენი პლანეტიდან 10,000-ობით დედამიწის მსგავსია. იქნებ, რომელიმეზე ვინმე ამწამს, იხედება ცაში და ამბობს: მარტო ვართ თუ არა?